გახსოთ რაღაცა დიდი ხანი აღარავინ აღარ ამბობს რომ საქართველოს დაბომბოს. აღარ გახსოთ 3-4 წლის წინ ეს იყო რუტინული განცხადებით დღე გამოშევით. ჩვენ წავალ და დაბომბავთ. განხორციელ პრევენტიულ დარტყმას. იცით რატო აღარ ამბობენ? დაგბომბავენ და კარგჩიცაც დაიჭერენ და კარგათაც მოხდება ცხვირში. ლაგატკების სროლელი მინისტრები ჩაბარდა წარსულს. ეხა არის ოქროაშვილი აქ, რომელიც ცოტათი უფრო სერიოზული პოლიტიკის გამტარებელია.